გორის ჯანდაცვის ცენტრის ინფორმაციით სეზონური გრიპის ვირუსის შემთხვევებმა გასულ კვირასთან შედარებით მოიმატა, თუმცა მდგომარეობა საგანგაშო არ არის. ძირითადად ცირკულირებს სეზონისთვის დამახასიათებელი ვირუსები. ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელის მარიგი უნაშვილის თქმით, დეკემბრის ბოლოს მოსალოდნელია კიდევ ზრდა. რისკ ჯგუფში პირველ რიგში მცირეწლოვნები არიან. სიფრთხილე მართებთ ქრონიკული დაავადებების მქონე ადამიანებსაც. წინა კვირასთან შედარებით მძიმე მწვავე რესპირატორული ინფექციების რაოდენობა მოიმატა დაახლოებით 1.5-ჯერ, ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ აქტიურ ფაზაში შევიდა ზამთარი, დაბალი ტემპერატურები თანდათანობით მატულობს, დეკემბრის ბოლოს კიდევ უფრო მეტი იქნება შემთხვევების რაოდენობა. ამ ეტაპზე ახლა რაიმე საგანგაშო ეპიდემიის კუთხით არ არის, იმიტომ რომ ზღვარზეც არა ვართ 100,000 მოსახლეზე დაახლოებით 200-250 შემთხვევა არის. გაიზარდა სტაციონარული მიმართვიანობა, როგორც ამბულატორიული, ისე სტაციონარული მიმართვიანობა. განსაკუთრებით მძიმე შემთხვევების ინფორმაცია არ აქვს. კიდევ უფრო მოსალოდნელია, როგორც ვთქვი. ვირუსისაგან დაცვის ძირითად საშუალებად მედიკოსები კვლავ ვაქცინაციას და ჰიგიენის დაცვას მიიჩნევენ. მარიგი უნაშვილის თქმით, გორში ამ ეტაპზე დაახლოებით 2,000 ადამიანია აცრილი. დაახლოებით 2,000 ჩვენი მოსახლე არის მუნიციპალიტეტის ამ ეტაპზე აცრილი. ყველა სამედიცინო დაწესებულებას აქვს ისევ მარაგში ვაქცინა, ამიტომ განსაკუთრებით რისკ ჯგუფებს, რომელშიც შედიან 6 თვიდან 5 წლამდე ბავშვები, 60 წლის ზემოთ მოსახლეობა, ორსულები, ქრონიკული დაავადებით მქონე პირები, ან მათი მოვლელები, მოუწოდებ, რომ დროულად აიცხრან. რომ აიცხრებიან არ ნიშნავს, რომ იმ წუთიდან დაცულები არიან გრიპის ვირუსისგან, იმიტომ რომ იმუნიტეტის გამომშავებას საშუალოდ 2 კვირა მაინც სჭირდება სრულყოფილად და შემდეგ უკვე იცავს მხოლოდ გრიპის ვირუსისგან ეს ვაქცინა, ან მისგან გამოწვეული გართულებებისაგან. სხვა ვირუსული ინფექციებისაგან ეს არ დაიცავს, ვერ დაიცავს. როგორც არის ადენოვირუსი, რინოვირუსი, რომელიც უკვე ძალიან მომატებული არის ამ ეტაპზე და ყველაფერი ხო გრიპი არ არის. ამიტომ ვაქცინაცია და პირადი ჰიგიენის დაცვა ისევ აქტუალური რჩება. სეზონური ვირუსების რაოდენობა მიმატა მთელი ქვეყნის მასშტაბით. გაზრდილია კლინიკებში მიმართვიანობაც. ექიმების განმარტებით ქვეყანაში ძირითადად A ტიპის ვირუსი ცირკულირებს. ეპიდემიოლოგები A ტიპის ვირუსს ეგრეთ წოდებულ ღორის გრიპთან ერთად ჰონგ-კონგის შტამსაც მიაკუთვნებენ, რომელიც გაცილებით სწრაფად გადამდებია, თუმცა კლინიკური მიმდინარეობით არ განსხვავდება.